მოგესალმებით მარბელეთის დედაქალაქ მარაბეთში, სადაც დღეს ევროპის 2020 წლის ჩემპიონატი იმართება ბურთულებით. რბოლაში ტურნირის მანძილზე თქვენთან ვახოსანაია და მიხო კოდედეშვილი იქნებიან. დავიწყოთ A ჯგუფით, სადაც იტალია, თურქეთი, უელსი და შვეიცარია შეეჯიბრებიან. დაეშვნენ ბურთულები მიწის ბრძოლა პოზიციისთვის და გოლი. უელსი და თურქეთი იქნებიან გუნდები, ვინც იასპარეზებენ მერვედფინალში. ახლა გადავინაცვლოთ ვახოსთან. ახლა გაირკვევა B ჯგუფიდან ვინ მოახერხებს გასვლას მერვედფინალში. ბელგია, დანია, ფინეთი და რუსეთი ეცდებიან იყვნენ საუკეთესონი. ველოდებით მათ შედეგს და როგორც ხედავთ, ბელგიელებთან ერთად რუსებიც ახერხებენ ჯგუფიდან გასვლას. დანია კი ნახოთ მოხდება თუ არა მერვედფინალში. ეს სხვა მესამე ადგილოსნებზეა დამოკიდებული. დიახ, ასეა ვახოთ, C ჯგუფში კი უკრაინა, ავსტრია, ჩრდილოეთ მაკედონია და ჰოლანდია იბრძოლებენ. იწყება დაშვება, 4 გუნდი ნორმალურად გამოიყურება, ხედავთ ნახტომსაც და ბრავო, მოულოდნელად უკრაინასთან ერთად ჩრდილოეთ მაკედონია ხდება მერვედფინალსვანი. ვახო, გითხარი რა ვითარებაა D ჯგუფში? დიახ, მიხო, D ჯგუფში ინგლისი, ხორვატია, ჩეხეთი და შოტლანდია არიან. იწყება ბრძოლა, სადაც ინგლისს დიდი სისწრაფე აქვს აკრეფილი. დაეშვნენ გუნდები და ხორვატიას გააქვს გოლი და ინგლისიც იქვეა. სწორედ ეს გუნდები გადიან ჯგუფიდან. ახლა კი გადავიდეთ E ჯგუფზე. მიხო, გისმენთ? E ჯგუფში შვედები, ესპანელები, პოლონელები და სლოვაკები იბრძოლებენ ვახო. დაიწყო შეჯიბრი, დაეშვნენ ბურთულები, არ ვიცი რას უნდა ველოდოთ და აი როგორც ხედავთ, ესპანელებს და შვედებს გოლი გააქვთ, ისინი იასპარეზებენ მერვედფინალში. ეხლა კი ვახო, ბოლო სიკვდილის ჯგუფი წარმოგვიდგინე. გეთანხმები მიხო, ეს სიკვდილის ჯგუფია, რადგან აქ პორტუგალიასთან ერთად ორი ევროპული გრანდია, გერმანია და საფრანგეთი. იქვეა ერთი აუთსაიდერიც, უნგრეთი. იწყება შეჯიბრი და გერმანული ბურთულა ძალიან კარგ სისწრაფეს კრებს და მოულოდნელი არცაა, რომ პირველია, მაგრამ აი სენსაციაც მეორე ადგილს უნგრეთი იკავებს, საფრანგეთს კი უმართლებს, რომ თავისი შედეგით საუკეთესო მესამე ადგილოსნებში ხვდება. საფრანგეთთან ერთად იტალია, დანია და ჰოლანდია მოხვდებიან მერვედფინალში, როგორც საუკეთესო მესამე ადგილოსნები. მერვედფინალებში ბელგია იტალიას შეხვდება, თურქეთი ჩრდილოეთ მაკედონიას. გერმანია ჰოლანდიას გაუწევს კონკურენციას, ხორვატია კი შვედებს გაეჯიბრება. ასევე ესპანელები შეეცდებიან დანიის დამარცხებას, ხოლო ინგლისი უნგრეთს შეხვდება. უკრაინა საფრანგეთის მეტოქე იქნება, უელსი კი რუსეთს დაუპირისპირდება. ვიწყებთ მერვედფინალურ დაპირისპირებას, სადაც პირველი წყვილი ბელგია, იტალიაა. დაეშვნენ გუნდები, ვნახოთ რომელი მოახერხებს უფრო სწრაფად ჩასვლას. და როგორც ხედავთ, იტალია მეოთხედ ფინალშია. თურქეთი ჩრდილოეთ მაკედონია საკმაოდ საინტერესო წყვილია, ვნახოთ როგორ იასპარეზებენ. დაიწყო ორთა ბრძოლა, დაველოდოთ გამარჯვებულს, ოჰო, გამარჯვებული კი მოულოდნელად ჩრდილოეთ მაკედონია. გერმანია, ჰოლანდია, ჩვენი მესამე მერვედფინალი. ბურთულები ძალიან სწრაფად ეშვებიან და გასაკვირი არაა აქ გერმანული ბურთულას გამარჯვება. ხორვატები შვედებს უპირისპირდებიან. დაეშვნენ ბურთები, ორივეს აქვს გამარჯვების შანსი, მაგრამ ბრავო, აქ შვედ ბურთულას გაყავს თავისი ქვეყანა მეოთხედფინალში. ესპანელები დანიელებს უპირისპირდებიან. ორივე ბურთულა კარგად გამოიყურება, მაგრამ აი მოულოდნელობა და დანიელები ახერხებენ გამარჯვებას. ინგლისი უნგრეთის წინააღმდეგ, ვნახოთ რას შემოგთავაზებენ ბურთულები.
თითქოს აქ ინგლისელი ბურთულა მოგებისკენ მიიწევს, მაგრამ არა, ოჯახ უნგრელ ბურთულას ის ხდება გამარჯვებული. უკრაინა საფრანგეთის პირისპირ. ნახოთ ვინ იქნება მეოთხედფინალისტი. დაეშვნენ ბურთულები და ამჯერად გამოცდილებამ იმარჯვა. საფრანგეთი შემდეგ ეტაპზეა. უელსი რუსეთის წინააღმდეგ. ალბათ არ ვიქნები ერთადერთი ქართველი, ვისაც უელსის გამარჯვება სურს. დაეშვნენ ბურთულები და ასე აგიხდეთ ყველაფერი. რუსეთი გამოეთიშა ევროპის ჩემპიონატს. მეოთხედფინალში იტალია ჩრდილოეთ მაკედონიას დაუპირისპირდება, გერმანია შვედებს გაეჯიბრება, დანია შეეცდება რომ უნგრეთს მოუგოს, ხოლო საფრანგეთი უელსს შეხვდება. ჩრდილოეთ მაკედონია იტალიას ხვდება და ცოტათი ვნერვიულობ. საინტერესოა დღეს იტალია მაინც თუ მოახერხებს ჩრდილო მაკედონიის გამოთიშვას ტურნირიდან. მაგრამ არა, როგორც ხედავთ, მაკედონიას საოცარ ფორმაშია და ისინი უკვე ნახევარ ფინალში არიან. გერმანია შვედეთი ძალიან კარგი მატჩი გველოდება, სწრაფი დაშვება გარანტირებულია. ასეც ხდება, სერიოზული დაძაბულობაა და ბრავო, შვედები უკეთ გამოიყურებიან დღეს, სწორედ ისინი ითამაშებენ ნახევარფინალში. დანია უნგრეთის წინააღმდეგ უკვე საინტერესო ჟღერს. წამოვიდნენ ბურთები, ცდილობენ პირველობას, თუმცა ეს მხოლოდ დანიელ ბურთულას გამოსდის და ისიც ნახევარფინალში. ფრანგები უელსის წინააღმდეგ. წინა თამაში ფრანგებმა უკრაინასთან კლასის ხარჯზე იმარჯვეს, ნახოთ დღეს თუ გაუმართლებთ ძალიან კარგ ფორმაში მყოფ უელსთან. დაშვება, აკრიფეს ბურთულებმა სისწრაფეები და უელსი იმარჯვებს. წინ ნახევარფინალებია ჩრდილოეთ მაკედონია შვედებს დაუპირისპირდება, ხოლო მეორე ნახევარფინალში დანია უელსს გაეჯიბრება. დაიწყო პირველი ნახევარფინალური შეჯიბრი და ვნახოთ დღეს რას შემოგთავაზებს ჩრდილოეთ მაკედონია, ხო ის აუცილებლად ჩრდილო მაკედონია ფინალშია, ამას არავინ მოელოდა. და მეორე ნახევარფინალური მატჩი, სადაც დანია უელსს დაუპირისპირდება. ზუსტად ამ მატჩში გამარჯვებული შეხვდება ფინალში ჩრდილოეთ მაკედონიას, რომელიც ყველასგან მოულოდნელად გავიდა ფინალში. დაეშვნენ ბურთულები ძალიან თანაბრად მიდიან, მაგრამ უელსი კრებს საოცარ სისტემას და გოლი უელსი ფინალშია. ეს უკვე ფინალია. და მეთანხმები მიხო, რომ ბურთულები ძალიან ღელავენ, რადგან არც ერთ ბურთულას ამ ქვეყნებიდან არ ველოდებოდით ფინალში. დიახ, დაგეთანხმებოდი და იმასაც ვიტყოდი, რომ არც უელსს ელოდა არავინ ფინალში, ვნახოთ როგორი ფინალი გვექნება, გაამართლებენ თუ არა ბურთულები მოლოდინს. დაეშვნენ, მიმდინარეობს პოზიციისთვის ბრძოლა, ტრამპლინიც და უელსს გააქვს გოლი, ბრავო, უელსი ჩემპიონია. გულოცავ პირველ რიგში უელსელებს და შემდეგ მათ გულშემატკივრებს მთელ მსოფლიოში ხედავთ დაჯილდოების ცერემონიალს, მოვისმინოთ უელსის ჰიმნი, ჩვენ კი გემშვიდობებით.